რუსთავში აფეთქების შედეგად დაშავებული 9 წლის გოგონა ჯანმრთელობის მდგომარეობა ამდრომდე მძიმეა. მას დაზიანებები მუცლის არეში აღენიშნება. მოზარდ სასწრაფო ოპერაცია რუსთავში ჩაუტარდა. ახლა კი თბილისის რეფერალურ საავადმყოფოში მედიკოსების დაკვირვების ქვეშ რჩება. იაშვილის სახელობის კლინიკაში ექმების მეთვალყურეობის ქვეშ იმყოფება კიდევ ერთი დაშავებული მოზარდი, რომელსაც ქუსლის ტრავმული დაზიანება აღენიშნება. მას გვიან ღამე ჩაუტარდა ოპერაცია. ექიმების ინფორმაციით მოზარდის მდგომარეობა სტაბილურია. დანარჩენი დაშავებულები რუსთავის კლინიკაში მკურნალობენ. მათ სიცოცხლე საფრთხე არ ემუქრება. რუსთავში 19 მეტრო რაიონში ჟანგბადის ბალონის აფეთქების შედეგად ბოლო ინფორმაციით 14 ადამიანი დაშავდა.